გამარჯობათ, მე გახლავართ კონსტანტინე მალანია. Მე ვარ 1983 წლის გამოშვება თქვენი სკოლის. Მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ წილად ვხვდა ეს დიდი პატივი, რომ მოულოცო სკოლას, ჩემს საყვარელ სკოლას, დაარსებიდან 140 წლისთავე. Მე მიხარია, რომ აემხნის მანძილზე ჩვენი სკოლა იმ ტრადიციებს, იმ ღირსებას ჯერ კიდევ აგრძელებს და ყავს ის პედაგოგები, ყავს ის მოსწავლეები, ვისაც შეუძლიათ ყოველმხრივ გაუთქვან სახელი ამ ჩვენ საყვარელ სკოლას. ჩვენთვის და ჩემთვის პირადად ეს პერიოდი და ეს სკოლის წლები ყველაზე საუკეთესო იყო ცხოვრებაში. მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებ მას შემდეგ, რაც უკვე 50-ის მიჯნას გადავაბიჯე. Da, arăsor, da, m-au uitat, m-au șezlebat, cu ala pedagogii special, da, ce-am utvalo, mi-am tom roșele, vor mâine gamum ces. Am tom, ai zalian gansa cu trebuie, da, mi-am dat ce mi-e piroeli masale, veli, romelic, cu ala piroclasele, sus cu ala dat, ca beti sape curis masale, stui sunt meore de dari, cu scola și gauic seno, ce ni arăt ce-o lebrui, nora geaua hațe. Riz bullying, ra bullying, ce ento s-ar copila să te zgauzi ragați, mi-e toro, ovel twis. Pedagog s-ar zahand, e din mișna lova, da, mi s-o dana, da, mi s-i bzne, s-o bau și o să-i mai și aguarus. Tot cu ento armoi dinete, ce ento si guarul, ce ento irtianova, da, ce ento e ragați, gab muli, ce ento gulep și oriz gab muli, zapi ahlat gdzeldeba. Ai zore, nu rămas să-l vizi, dam sahureba. Ovel twis zalian mare, da, e spahti, ragați, oci, oz da, te ormoci, le scuși, dam tare, bule, bise, gribe, bodnenda, i se vih senebnen, bau și obici lep, ragați, banchete, smartaudnen, pedagoge, spati, jebnen. Da, ovel twis amak, i vih, au iamit, da, șur, da, im halhis, da, arvicodi, dat geba izdroro, čvenc, ase, ragați, gar, ovel twis, le vișem, de, moa, herhep, tertat, copna, zgue, oareba, i se ertvaneti, da, martla, ase, mohta. Mihail Timisa, vin romel kalak, șivort, vin sat, schorob, vin strat, sakmiano, bisfero, sfero, გვაქვს იმ წუთებში, იმ საათებში, როდესაც ჩვენ ერთად ვართ, ვართ ერთიანები და ვართ ისევ ისეთი პატარა ბავშვები, ცელქობთ, ვანცოვთ, მღერით, მასწავლებლებს ვიგონებთ და ვართ ბედნიერები. ყველაფერი შეიძლება დავთმო სკოლის მოგონებიდან, მაგრამ აი, შენ თქვენ შეიძლება გაგეცინოთ, ვერაფრით ვერ დავთმობ ია ბუფეტში, ია დეიდას ბუფეტიდან წამოსული სუნის აი არომატს. დიდი დასვენებები იყო ჩვენ დროს და გძნობდით უკვე ზარის მოახლოებას. Da, პირველ საფტუზე განთავსებული ბუფეტიდან ია დეიდას შემწვარი ძეხვეულის კატლეტის, აი პავიდროიანი ფუნთუშების სუნი აღწევდა ჩვენამდე. Ეს ისეთი შეგრძნებაა, რომ ზოგჯერ ახლაც გრძნობ სიზმარში, ზოგჯერ ახლაც გრძნობ აი ამ სუნს და ზუსტად ეს არის პერიოდი. Ზარის დარეკვის შემდეგ ერთმანეთს ვასწრებდით, ერთმანეთს ვახტებოდით, რა შეიძლება მალე ჩასულიყავით ია დეიდასთან და მიგვეღო ეს მთელი სიამოვნება. Პირველი სამი გაკვეთილით მოშიებული ბავშვების კუჭებისთვის, რომელიც ია დეიდას ჩვენთვის გამზადებული ჰქონდა. Არასდროს დამავიწყდება ის ბოლო წელი, როდესაც ჩვენ დროს 10 წელი იყო, მოგესალმებით, თქვენ დროს 12, უფრო ბედნიერები ხართ. Არასდროს დამავიწყდება ის პერიოდი, როდესაც დამთავრდა მეათე კლასი მორჩა, ჩვენ ემზადებოდით გამოცდებისთვის და ისე დატვირთულები ვიყავით, რომ მე პირადად ვერ აღვიქვი, რომ თავდებოდა სკოლა, თავდებოდა ეს ბედნიერი წლები, წდებოდა ის კავშირები სკოლასთან, პედაგოგებთან, დირექტორატთან, გნებავთ თანაჯგუფელებთან ერთად, ვინ რა გზას აირჩევ და არავინ იცოდით. Ერთდღეს, როდესაც გამოცდების შუალედში ვისვენებდი, ჩავრთე ტელევიზორი და გადიოდა ჩვენი თაობის ყველა ბავშვისთვის ესე საკულტო რუსული სერიალი ელექტრონიკას თავგადასავალი, პერკუჩენი ელექტრონიკა. Ძალიან ჰეპი ენდი ჰქონდა და ეს ჰეპი ენდი იყო შემდეგი. Მთავრდება სკოლა, ბავშვები მედიან საზაფხულო არდადეგებზე და არის ძალიან დიდი ჟრიამული და ერთ-ერთი გამვლელი ძაძა ძია აჩერებს ერთ-ერთ ჟღალთმიან ბიჭს და ეუბნება, რა ხდება, რატო ასეთი აუზაური სკოლაში? და ის პასუხობს, რომ როგორ თქვენ არიცით? Da, ara, ar vicio, rachtebo, rasambo, ziau, arda de gebi itzkebo. Da, es arda de gebi itzkebo, ce-mi tu zic, o rahat șoc, ia tit cu starși ce-am scris, rahat zahanditi, rahat johi, da, ai patara bașu, da, itzke, tiri limitor, miuhdiro, esi o boloț, esi o boloț, am vebi scola și opnis. Ara s-ar dat gebo, da, arda de gebi, ara s-ar muido, da, is periodi, roi s-ar cuen scoli zgan, da, visu ene, din magram, ise da, vrum de bodi, septembrie și scola și da, ise u gheoare bodi, ertmaneti, ise gaulli, di tam sau țar, sutep, masarebul tam, pedagoge, tam ertat. Da, მოხდა რომ ესე გამოვიტირე ჩემი დამთავრებული სკოლის პერიოდი აი ამ ფილმის დახმარებით. Მე არასდროს არ დამავიწყდება ეს წლები, იყო პერიოდი, როდესაც ძალიან ადრე მივდიოდი სკოლაში, ისე რომ გათენებულიც არ იყო, ახლაც მახსოვს ის პერიოდი და
am țaril școlaș, da, dacă eu n-am bijebis cum ai cod gai, smuda, da, odgebo dit pancara asta, da, uporebdit, a școlaș și rogur șemo dio, da, gantiadi, rogur gebo da dre, rogur suli da mukčdile, sitetre am dris, da, rogur nene la itzke, bod neitzke, da, cite, bici, și da, rogur șemo dio, da, gaza poliserti dre, școlaș și romasat pe urisa interese, unda moeta, na, șemdeg da, gebo da meore, șemdeg mesame, da, im electronicas. Episodul შემდეგ მივხვდი რომ ასეთი დღეები ჩვენთვის უკვე აღარ დადგებოდა და უკვე ეს ჩვენი შვილები, შვილი შვილების და შვილთა შვილების საკუთრება იყო. ასე რომ არ დაკარგოთ ერთმანეთი, თქვენ ერთმანეთს ჭირდებით. Როგორც აი ამ რეპში იყო ნათქვამი და მე მინდა რომ შემდეგი გამოწვევა გაუგზავნო ასევე ჩვენს თანაჯგუფებს უსაყვარლეს ადამიანს შოთი კოავალიას გემშვიდობებით გილოცავთ ყველა ძალიან მიყვარხართ სიცოცხლე დამიჯერეთ მისთვის მინდა იმ რო და სიყვარულში სიყვარულით გამიხარჯო მე